ლოგიკური დასკვნას იაფასებენ ახალგაზრდა იურისტების საერთაშორისო ორგანიზაცია Human Rights Watch-ის ანგარიშს. ხუთქვერდიან დასკვნაში აგვისტოში დაწყებული დევნილების გამოსახლება პოლიციის მიერ ძალის გადამეტების ფაქტები, შეკრების თავისუფლების შეზღუდვა, მედიაში არსებული პრობლემები, პენიტენციალური სისტემის ხარვეზები და აგვისტოს ომის შედეგად ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები მოხდა. ახალგაზრდა იურისტები ყურადღებას დევნილების თემაზე ამახვილებენ და ამბობენ, რომ ხელისუფლება ვალდებულია საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციები გაითვალისწინოს. Რომ ეს დასკვნა არის ლოგიკური, სწორი შეფასებებია გაკეთებული, რასაც ვიზიარებთ ჩვენ, იმიტომ რომ მსგავსი შენიშვნებით ჩვენს ჰქონდა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან მიგრირებით გადაადგილებულ პირთა დასახლების და ხელოვნთა სამინისტროსთან მიმართებაში, ისევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მიმართებაში, რომელმაც კერძოდ მინისტრმა 2010 წლის დასაწყისში, 2010 წლის აგვისტოს დასაწყისში, როდესაც ხდებოდა დევნილების გამოსახლების აქტიური ფაზა მიმდინარეობდა, შეიტანა ცვლილებები იმბრძანებაში, რომელიც გამოსახლების საკითხს არეგულირებს და ამ ბრძანებაში ის ვადა, რაც იყო მანამდე დადგენილი, ხუთიანი ვადა, რომელიც ეძლეოდა დევნილს გაფრთხილების ჩაბარებიდან ნებაყოფლობით გამოსასვლელად, ფართი დასატოვებლად, ამოღებული იქნა ამ ბრძანებიდან.